თავისუფალმა დემოკრატებმა ბათუმში პარტიული ოფისი გახსნეს. მოქალაქეებს მისვლა ფარნავაზ მეფის 51 წილადი ორში შეეძლებათ. პარტიული ოფისი ბათუმთან ერთად მთლიანად აჭარის მასშტაბით მოქალაქეებს მოემსახურება. შესაბამისად, ბრიფინგებისა თუ განცხადებებისათვის ოფისს მაღალმთიანი აჭარის წარმომადგენლებიც დაიკავებენ. ოფისის გახსნას თავისუფალი დემოკრატების ლიდერი ირაკლი ალასანია და პარტიის სხვა წევრები ესწრებოდნენ. თავისუფალმა დემოკრატებმა დაიწყეთ უკვე სისტემური და მასშტაბური მუშაობა აჭარაში და განსაკუთრებით ბათუმში. ჩვენ მთავარ ამოცანად გვაქვს დავინახოთ ბათუმის და აჭარის ეკონომიკური განვითარების გეგმა სწორად ჩვენს ხალხთან ერთად. იმიტომ რომ სამუშაო ადგილები შეიქმნება მაშინ თუ ეკონომიკა წავწინ, ბიზნესი თუ განვითარდება. ამ ხელისუფლების პირობებში არის აბსოლუტურად გაჩერებული ყველაფერი, იმიტომ რომ აკლიათ კომპეტენტურობა, არ აქვთ გამოცდილება და სხვასაც არ ეკითხები. ეს ოფისი ჩვენთან ასოცირდება გამარჯვებისთვის და ბუნებრივია, ეს ოფისი არის იმ ხალხისთვის, ვისთვისაც მთავარი მიზანი არის გამარჯვება და ჩვენ გამარჯვებამდე აუცილებლად მივალთ თავისუფალი დემოკრატები. ადგილიც არის სიმბოლურად შერჩეული, დიახ, გეტყვით, იმიტომ რომ აქედან ჩვენ ერთხელ უკვე გავიმარჯვეთ და დარწმუნებული ვარ, კიდევ ერთხელ მოეპოვებთ ამ გამარჯვებას, მაგრამ განსხვავებით იმ გამარჯვებისგან, რომელიც ბუნებრივია იმედგაცრუებასთან არის დაკავშირებული და ასოცირებული, ეს გამარჯვება იქნება რეალური დაპირებების შესრულებელი გამარჯვება.